როგორ ვისარგებლოთ ახალი საყოველთაო ჯანდაცვით, რა ინსტრუქციები არსებობს იმისთვის, რომ საზოგადოება მეტად ინფორმირებული იყოს. Პირველ რიგში სახელმწიფო დაზღვევის ბენეფიციარები უბნის პოლიკლინიკაში უნდა დარეგისტრირდნენ. Ამისთვის მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენა საკმარისი. Დარეგისტრირების შემდეგ ისინი ავტომატურად ელექტრონულ მონაცემთა ბაზაში ხვდებიან. Სახელმწიფო დაზღვევით მოსარგებლე ადამიანს საჭიროების მიხედვით შეუძლია მიმართოს ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებას. Მთავარია სასურველი საავადმყოფო ჩართული იყოს უნივერსალური დაზღვევის პროგრამაში. Თუ კი მოქალაქეს გადაუდებული ამბულატორ და სტაციონარული მომსახურების მიღება სურს, წინასწარ დარეგისტრირება საჭირო არ არის. Რომელი კლინიკები სარგებლობა შეუძლია აჭარის მოსახლეობას, თემის დეტალებს სოფო ბურჭულაძე არკვევს. Უფრო ვრცლად მას ეს მთავარ გამოშვებაში მოგეთხრობთ. საქართველოს ნებისმიერ პოლიკლინიკური ტიპის დაწესებულებაში შეიძლება დადგეს აღრიცხვაზე და მას შეიძლება თუ მას სურვილი გაუჩნდება რომ შეცვალოს ეს დაწესებულება, შეცვლის უფლება არის ორ თვეში ერთხელ. ამბულატორიული გადაუდებელი სამედიცინო დახმარება და სტაციონარული სამედიცინო დახმარება არ საჭიროებს პაციენტის მხრიდან არანაირი რეგისტრაციას. პაციენტი პასპორტით მივა შესაბამის დაწესებულებაში და მიიღებს მომსახურებას, მაგრამ ეს დაწესებულება უნდა იყოს რეგისტრირებული, როგორც აი ამ პროგრამაში მონაწილე.